საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 2 აგვისტოს ილია წინასწარმეტყველის წმინდა ილია მართლისა და წმინდა მოწამე სალომე ქართველის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესვე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ანგელოზის დღეა. სადღესასწაულო ღვთისმსახურება სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავარმა წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ კათოლიკოს პატრიარქმა სრულიად საქართველო დალოცა და მრევლს ქადაგებით მიმართა. როცა ჩვენ უყურებთ ჩვენს წარსულს და დღევანდელ დღეს, ჩვენ გვეთქმის მხოლოდ ერთი, დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისათვის. მართლაც მძიმე გზა გამოიარა ჩვენმა ერმა და ეკლესიამ, მაგრამ ძალა ღვთისა იყო ყველაზე ძლიერი. ძალა ღვთისა ფარავდა ყველაფერს. და მადლი ღვთისა და წყალობა ღვთისა დღეს სუფევს საქართველოში. ყველას გილოცავთ წმინდა ილია წინასწარმეტყველის დღეს. ყველას გილოცავთ ილია მართლის დღეს. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზეციერმა. ჩვენთან არ ზღმერს. კათოლიკოს პატრიარქს ანგელოზის დღე წმინდა სინოდის წევრების სახელით მანგლელმა მიტროპოლიტმა ანანიამ მიულოცა. მღვდელმთავარმა გაიხსენა ის პერიოდი, როდესაც საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავარმა ათეიზმის ეპოქაში მორწმუნე მრევლი შემოიკრიბა. მანგლელმა მიტროპოლიტმა ანანიამ ერის სულიერი წინამძღოლის მოღვაწეობასა და დამსახურებაზეც ისაუბრა. ჩვენ მადლობთ უფალ ღმერთს, რომელმაც ძალა მისცა ჩვენ ერს და წმინდა ილია თესბიტელის ლოცვით, თქვენი წმინდა ანგელოზის ლოცვით, თქვენ ჩვენი ერის სულიერი მართველი ბრძანდებით უკვე 40 წელი არის. ეს არის ძალზე დიდი დრო და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ბიბლიური დრო და ჩვენ ეს რა თქმა უნდა გვახსენებს და ეს არის ძალზე ნიშნეული, რომ სწორედ 40 წელი ატარა უდაბნოში თავისი ერი დიდმა წინასწარმეტყველმა მოსემ და მიიყვანა აღთქმის ქვეყანაში. ჩვენი ერი ისევე არის და იყო ურჩი, როგორც იყო მოსეს ერი 40 წლის მანძილზე. გამოიწვია ჩვენი ერის სიურჩი ამ ბოლო წლებში იმ ათეისტურმა რეჟიმმა, იმ საშინელმა განსაცდელმა, რომელშიც იმყოფებოდა ჩვენი ერი ბოლო 2 საუკუნის მანძილზე, როცა დევნიდნენ ჩვენს წმინდა ეკლესიას, ერი იყო დევნილი და მე კარგად მახსოვს იმ პირველ წლებში, როცა თქვენ ჩაუდეკით წმინდა ეკლესიას, როცა იყო ათეისტური, ჯერ კიდევ ათეისტური რეჟიმი, რომ პირჯვრის წერა ხალხს ერიდებოდა, ხვენოდა და ეშინოდა კიდევაც და სარწმუნოება იყო მინავლებული და შეიძლება ითქვას გამქრალი, ეკლესია იყო დამცრობილი, მაგრამ თქვენ შეძლებთ საოცრება, სასაული და თქვენ აიყვანეთ წმინდა ეკლესია უდიდეს სიმაღლეზე, ჩვენი ერი აიყვანეთ სულიერი განვითარების დიდ საფეხურზე. ილიაობა უკვე წლებია, რაც ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებული სიხარულით აღინიშნება. ამ დღეს ყველა ცდილობს ერის სულიერი წინამძღოლისადმი უდიდესი სიყვარული და პატივისცემა პირადად გამოხატოს. დღევანდელი დღის ამაღლებულ განწყობაზე საუბრობდნენ სწორედ ტაძარში შეკრებილებიც. მოდით ყველა მიულოცოთ დღეს სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მისი ანგელოზის დღე და შევედროთ წმინდა ილია წინასწარმეტყველს და ილია ჭავჭავაძის საქართველოს ტერიტორიული გამთლიანება. დაგვილოცოთ ჩვენი ბავშვები და ილოცოს ჩვენი პატრიარქისაც, რადგან მრავალი წელი ემსახუროს უფალს და ჩვენს ქვეყანას. ეს უკვე მე-40 ილიაობა, რაც საქართველოს სულიერ მესაჭეთ ყავს ჩვენი ძვირფასი პატრიარქი. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. რაოდენ ბედნიერია ჩვენი ერი, ჩვენი ქვეყანა, რომ ასეთი საჭეთყრობელი არ გუნა უფალმა. გულთადად ულოცავთ პატრიარქს, მრავალჟამიერ სიცოცხლეს და ჯანის სიმართლეს უსურვებთ და
ყველანი ქართველი ერის სახელით ვაცხადებთ, რომ მის გვერდით ვიდგებით ყველგან და ყველაფერში. დღესვე საზეიმო ღვთისმსახურებას ბერი ანდრიას სახელობის საქველმოქმედო ფონდის წარმომადგენლები დაესწრნენ. ლეიკემიით დაავადებულმა ბავშვებმა კათოლიკოს პატრიარქს ანგელოზის დღე მიულოცეს. დღეს არის ჩვენი საყვარლესი პატრიარქის ანგელოზის დღე. ჩემი შვილები დიდი სიხარულით და დიდი მოლოდინით ელოდებიან ყოველთვის ამ დღეს, რომ მოვიდნენ, მოულოცოთ და მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას პატრიარქთან სიახლოვეს, ძალიან უყვართ და მრავალჟამიერ ჩვენი პატრიარქის სიცოცხლე და ჯანმრთელობა ჩვენთვის, ჩემი შვილებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და დღეს მთელი გულით აქ ვესწრებით ამ საზეიმო ლიტურგიას. დღეს მე მოვედი ჩემ მეგობრებთან ერთად. დღეს იმიტომ მოვედი, რომ პატრიარქის ანგელოზის დღეა და მას უნდა დაგულოცოს. რთულია სიტყვებით გამოხატო ის ღვაწლი, რომელიც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მიუძღვის ერისა და ეკლესიის წინაშე. განუსაზღვრელია მისი ღვაწლი და ის დიდი სიყვარული, რომელსაც ყველას თანაბრად უნაწილებს. როგორც ამბობენ, ბედნიერია ერი, რომელსაც ასეთი სულიერი მამა და წინამძღოლი ჰყავს. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სახელით ვულოცავთ კათოლიკოს პატრიარქს ანგელოზის დღეს და ჯანმრთელობასა და დღეგრძელ სიცოცხლეს ვუსურვებთ. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა მუშაობის ერთწლიანი ანგარიში წარადგინა. ქეთევან ციხელაშვილმა სამოქალაქო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან უწყების მიერ განხორციელებული ღონისძიებები მნიშვნელოვანი საერთაშორისო თუ ადგილობრივი შეხვედრებით დეტალურად განიხილა. შეხვედრაზე მინისტრმა სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. ქეთევან ციხელაშვილმა უწყების ერთ-ერთ პრიორიტეტად კონფლიქტის ზონაში მცხოვრები მოქალაქეების უსაფრთხოებაზე ზრუნვა დაასახელა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანები და ორგანიზაციები, რომელიც სამშვიდობო პროცესში არიან ჩართული, იყვნენ სრულად ინფორმირებული. გარდა ამისა, ბუნებრივია ჩვენ განვიხილავთ არსებულ ვითარებას, მიმდინარე ოკუპაციასა და გამოწვევებს, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია, მათთან გამკლავების გზებსა და გამოსავლებს, ასევე ინიციატივებს და დაგეგმილ საქმიანობას, რომელიც გააჩნია ჩემს სამინისტროს. სამინისტრო პრინციპში საკმაოდ ნორმალურად მუშაობს სახალხო დიპლომატიის მხრივ იმართება ძალიან ბევრი შეხვედრა, არაფორმალური გასაგებია და შედარებით კიდე ერთი გამორჩეული წარმატებული პროექტი, რა თქმა უნდა, ეს არის ჯანდაცვის მოსახურება აფხაზებისთვის. თბილისის საკრებულოს საავტორო უფლებათა ასოციაციასა და ინტელექტუალური საკუთრების ეროვნულ ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი უწყების ხელმძღვანელებმა მოაწერეს. მხარეების განცხადებით, მემორანდუმი ლიტერატურულ და სახელოვნებო კონკურს თბილისის მონაწილეთა ხელშეწყობასა და ჯანსაღი კონკურენტული გარემოს შექმნას ითვალისწინებს. კონკურსი უკვე 3 წელია საკრებულოს ინიციატივით ხორციელდება და ლიტერატურას, მუსიკას, ფერწერასა და ხელოვნების სხვადასხვა დარგს აერთიანებს. ინოვაციური შემოქმედებითი სახელოვნებო ლიტერატურული პროექტების განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამშრომლობა სწორედ ამ ორგანიზაციებთან. რადგან ამ ორგანიზაციების მიზანი არის ინტელექტუალური საკუთრების უფლებების დაცვა, ხოლო კონკურსი თბილისი არის ერთ-ერთი ყველაზე მრავალდარგოვანი სახელოვნებო და ლიტერატურული კონკურსი. შესაბამისად, ეს მემორანდუმები კიდევ უფრო გაამყარებს იმ პარტნიორობას, რომელიც ჩვენ უკვე გაგვაჩნია. მინდა რომ კიდევ უფრო გავამყაროთ თანამშრომლობას ავტორო უფლებების კუთხით, საზოგადოებრივი ცნობიერების კუთხით, რომ სახელმწიფო მეტად იყოს ჩართული იმ პრობლემატიკაში, რაც დღესდღეობით კიდევ არსებობს ამ სფეროში და ერთობლივად შევძლოთ, რომ დავსახოთ რეალური გზები ამ პრობლემატიკის აღმოსაქმრებლად. საკრებულოც აქვს ინიციატივა, რომ ხელი შეუწყოს შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარებას ქვეყანაში, რაც თავისთავად გულისხმობს საავტორო უფლებების დაცვას და ამ ხალხის შემოქმედების დახმარებას, რომ მათ კარგად გააცნობიერონ რა უფლებები აქვს და როგორ უნდა დაიცვან. საკპატენტი არის ინტელექტუალური საკუთრების სფეროში სახელმწიფო პოლიტიკის განვითარებელი ორგანო. საავტორო უფლებათა ასოციაცია ეს არის კერძო ორგანიზაცია ავტორების მიერ შექმნილი, რომელიც მათი სახელით აკრეფებს ჰონორარებზე, შესაბამისად ჩვენი საკრებულოს და საავტორო უფლებათა ასოციაციის თანამშრომლობით გავუადვილებთ, ასე ვთქვათ, შემოქმედ ხალხს, რომ მიიღონ სარგებელი თავიანთი შემოქმედება.
დისტანციური მართვის მქონე ამ წყალქვეშა რობოტმა იაპონიაში ფუკუშიმაზე მდნარი ბირთვული საწვავის პირველი გამოსახულებები გადაიღო. მკვრივი ლავას მსგავსი ქვები და ბელტები რეაქტორ 3-ში კარგად ჩანს. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ თუ კი ეს ფაქტი დადასტურდება, გაწმენდითი ოპერაციების ძირითად ეტაპს მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. ფუკუშიმას ატომური ელექტროსადგური ცუნამის დროს 2011 წელს დაზიანდა. წყალდიდობის შემდეგ ბირთვული დაზიანების გამო კი 200,000-ზე მეტი ადამიანი იზოლებული გახდა საკუთარი სახლი დაეტოვებინა. დაზიანებული რეაქტორების ნაწილები რადიაციულად კვლავ უკიდურესად საშიში და დაბინძურებულია. მათ გაწმენდაში რობოტები კი გადამწყვეტ როლს ასრულებენ. თითოეულ რეაქტორში საწვავის ნარჩენის არსებობა ექსპლუატაციიდან გამოსვლის პროცესის მნიშვნელოვანი ნაწილია. აღნიშნულ პროექტზე მომუშავე კომპანიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ მიღებული გამოსახულებები 2011 წლის კატასტროფის შემდეგ მდნარი საწვავის ნიშნის პირველი მნიშვნელოვანი მტკიცებულებაა. მათივე ინფორმაციით, ნივთიერების ანალიზის ჩატარებას გარკვეული დრო დასჭირდება. ექსტრემალურ პირობებში მომუშავე ადამიანებისა და მოგზაურობის მოყვარულებისთვის ეს ზურგჩანთა ნამდვილ სიახლეს წარმოადგენს. მას თავის პირველად დანიშნულებასთან ერთად რამდენიმე ფუნქცია აქვს, რაც მომხმარებელს სხვადასხვა პრობლემას მარტივად გადაუჭრის. მაგალითად ისეთს, როგორიცაა მგზავრობის დროს ტელეფონისა და ლეპტოპის დატენვა. აღსანიშნავია, რომ ჩანთას აქვს ენერგიის თვითდაგროვების სისტემაც და ბატარეა მომხმარებლის მოძრაობის დროს იმუხტება. აღნიშნული ზურგჩანთა უკვე დიდი პოპულარობით სარგებლობს.